მოგესალმებით მეგობრებო, ეს ჩვენი ახალი და ძალიან საინტერესო ვიდეო ირანიდან. დღეს გავემგზავრებით ქალაქი ისპაჰანისკენ ავტობუსით და ძალიან საინტერესო რაღაცეები გველოდება წინ, ასე რომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ამ ვიდეოს დალაიქება. ხოლო რაც შეეხება ამ ორ დღეს, სადაც გავატარე ეს ორი დღე ალბათ უკვე იცით, ბატონ მერაბთან და მის ოჯახთან, რისთვისაც მართლა ძალიან დიდი მადლობა. ეს ორი დღე მოკლედ ამ ადამიანებმა არ მომაკლეს არაფერი მართლა პირდაპირ მნიშვნელობით და ძალიან დიდი თხოვნა არის, რომ ძალიან ბევრი გულები დაუწეროთ კომენტარებში, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ეხლა ამ ვიდეოს უყურებენ. ხოლო რაც შეეხება სპონსორს, ამ მოგზაურობის სპონსორი, როგორც უკვე იცით, არის კომპანია Maxwin, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მათ. ეხლა კი წავედით ქალაქ ისპაჰანში. აი ესეთი ავტობუსით ვიმგზავრებ, მეგობრებო. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ კარგად და კომფორტულად გამოიყურება და რაც მთავარია, მგზავრობა არის ძალიან იაფი. აქედან ისპაჰანამდე არის დაახლოებით 450 კილომეტრი, წარმოიდგინეთ, 4 საათის გზა არის და ამ გზავრობაში გადავიხადე დაახლოებით $5, რაც მართლა ძალიან იაფია დამეთანხმებით. ორი სიტყვით შევაფასებ თეირანსაც, იმიტომ რომ წინა ვიდეოში ფიზიკურად ვეღარ მოვახერხე, რომ შემეფასებინა და გეტყვით, რომ მოკლედ თეირანი არის ერთ-ერთი ყველაზე გადატვირთული ქალაქი, სადაც ყოფილვარ, იმიტომ რომ ორი დღე არის ამ ქალაქში ვარ და წარმოიდგინეთ ძირითადი დრო გავატარე საცობებში. მოკლედ, ვინც თეირანში აპირებთ ჩამოსვლას სამოგზაუროდ, გაითვალისწინეთ, რომ ორ დღეზე ბევრად მეტი დაგჭირდებათ აქ. წარმოიდგინეთ 15 მილიონიანი ქალაქი არის და ამ ქალაქში თითქმის ყველას მანქანა ყავს და არ ვიცი, უბრალოდ აი საგიჟეთი არის მართლა რა, მანქანით გადაადგილება შეუძლებელი. Since so long, all the feels are gone. Fella stopped me on the street last night, said everything's alright. Roller coaster, make it through the day, I'm right. ესეც ჩვენი პირველი გაჩერება გორში. ცოტას დავისვენებთ ეხლა და გავაგრძელებთ გზას. ნახევარი გზა უკვე გამოვიარე და დარჩენილია დაახლოებით 260 კილომეტრი და ამ გზის გავლას დაჭირდება დაახლოებით 2 საათ ნახევარი. ასე რომ იმედია კაი დროს ჩავალ ისპაჰანში და ისპაჰანის დათვალიერებასაც მოვასწრებ დღეს და ხვალიდან უკვე დავიძრებით. თავარი მიზანი რაც არის აქ ჩამოსვლის და მთავარი რისი ნახვაც მინდოდა არის ფერეიდანი და როგორც ცხოვრობენ ფერეიდნელი ქართველები. ასე რომ ხვალიდან მოკლედ ძალიან საინტერესო რაღაცეები გველოდება. არ ვიცი ამ ვიდეოშივე მოესწრებ ამ ყველაფრის გადაღება თუ ცალკე ვიდეოს დავუთმობ ამ ყველაფერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არხი გამოწერილი გქონდეთ, რომ არ გამოგჩეთ ეგ ვიდეო. შევალ შეგნითაც დავათვალიერებ რა ხდება, რა იყიდება. აი ესეთი მაღაზიები არის. საკმაოდ დიდი არჩევანია ხალხაშორის. აი აქეთ ესეთი საკვები ზონებიც არის და მინდა აღვნიშნო, რომ ყველაფერი არის საკმაოდ მოწესრიგებული და საკმაოდ სისუფთავე არის. ეხლა უბრალოდ არ ვშია, თორე სიამოვნებით დავაგემოვნებდი რამეს. სანამ გაჩერებულები ვართ ეხლა და ვისვენებთ ერთ საინტერესო რაღაცას გაგიზიარებთ. დღეს ირანის მართველი არის აიათოლა ჰამეინი, მე მგონი სწორად ვამბობ. სიმართლე გითხრათ, არც ისე კარგი ადამიანია, ჩვენში დარჩეს რა. მოკლედ ხალხი ხმას ვერ იღებს რა. ეშინიათ, იმიტომ რომ საკმაოდ მკაცრი კანონები არის. ირანში დღემდე არის ჩამოხრჩობა, წარმოიდგინეთ, სიკვდილით დასჯა. მართალია ეს გამოიყენება ხოლმე ისეთ ძალიან ძიმე დანაშაულებზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღემდე არის და ვინ როგორ გამოიყენებს მე ამას, არ ვიცი, თქვენ თვითონ განსაჯეთ რა. ასევე ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დასჯის მეთოდი არის გამათრახება, იგივე გაროზგვა და სხვადასხვა რაოდენობის როზგი არის მოკლედ ამ ყველაფერზე რა, სასმელზე 75 მაგალითად, სხვადასხვა რაღაცეებზე და ესეც აი წარმოიდგინეთ უბრალოდ, რომ აი რავი ამხელა ადამიანით გახარ და ვიღაცა გამათრახებს რაღაცის გამო, აი რა მნიშვნელობა აქვს რა. აი გამათრახება უბრალოდ აი რანაირი დასჯის მეთოდია მართლა არ ვიცი. წავედით ეხლა და გავაგრძელოთ გზა. და იმედია მოგზაურობის ბოლომდე არავინ გამროზგავს. ჩამოვედი მეგობრებო, ესეც ქალაქი ისპაჰანი და ეხლა ყველაზე სასიამოვნო რაც არის,
ამ ქალაქშიც გამოჩნდა ერთი ქართველი ფერეიდნელი, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ ეხლა აქ მოვიდეს მანქანით და მანქანით წამიყვანოს უკვე ქალაქში. და აი ზუსტად ვიცოდი, რომ ირანში ჩამოსვლისას აი ესეთი სტუმარ მასპინძლობა და ესეთი ყურადღება იქნებოდა ქართველი ფერეიდნელების მხრიდან. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ გეგმებს, პირველ რიგში სასტუმრო უნდა მოვძებნო, სადმე დავბინავდები, დიდ ჩანთას დავაგდებ და მე უკვე გამოვალ და რასაც მოვასწრებ, ამ ქალაქშიც დავათვალიერებ. თუ ვერ მოვასწარი დღეს ამ ქალაქის დათვალიერება, მაშინ 2 დღე დავრჩები აქ, დღეს და ხვალაც აქ დავრჩები და ზეგ უკვე წავალ ჩემი მთავარი მიზანი რაც არის ფერეიდანში ჩასვლა და ზეგიდან უკვე გავაგრძელებთ ფერეიდანში მოგზაურობას. სანამ მანქანა მომაკითხავს და ქალაქის ცენტრისკენ წამიყვანს, ახლა გადავხედავ რას მეუბნება ჩემი ბეჭედი Ultra Human Ring ER-ი. აუის დალევა სხვათა შორის ძალიან მინდა ახლა და როგორც ჩანს, აუის დალევის ოპტიმალური დრო რაც არის უკვე იწურება, ასე რომ მე ვეღარ დავლა. 952 კალორია დავწვი დღეს როგორც ჩანს და 3300 ნაბიჯი უკვე გავიარე, რაც კარგი შედეგია, იმიტომ რომ ფაქტიურად მთელი დღე ავტობუსში ვზივარ. გეუბნებით, მოგზაურობა ჩემზე კარგად მოქმედებს, იმიტომ რომ სტრესის ესეთი დონე მე საქართველოში არ მაქვს ხოლმე რა. როგორც ჩანს, სულ სამოგზაუროდ უნდა ვიყო. ძილს რაც შეეხება ასევე საკმაოდ კარგად მიძინია თურმე გუშინ ღამე და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი კიდე D ვიტამინი როგორც იცით ძალიან აუცილებელი არის ადამიანისთვის და აი ამ აპლიკაციას აქვს ესეთი ფუნქცია როცა გახსენებს რომ დრო მზეზე გახვიდე ცოტა ხანი თუ საშუალება არ გაქვს რომ მაგალითად D ვიტამინი ისე მიიღო. ჩემ შემთხვევაში როგორც ხედავთ მზე ნაკლებად არის იმიტომ რომ აქაც ზამთარია სიცივეა და დიდად ვერ ვახერხებ მზეზე ყოფნას, მაგრამ სანამ მანქანა მოვა, ეხლა ცოტა ხანი მზესაც მივეფიცხებ. მოკლედ აი ესეთი საინტერესო რამე არის და ვისაც დაგაინტერესებთ, ვიდეოს აღწერაში დაგიტოვებთ დეტალურ ინფორმაციას და ყველა საჭირო ლინკს. მეგობრებო, კიდე ერთი ძალიან კარგი ადამიანი მინდა რომ გაგაცნოთ ბატონი ვასიკო, რომელიც აქ დაიბადა, აქ გაიზარდა, აქ ცხოვრობს, ჩვენი ქართველი ფერეიდნელი. იცოცხლოთ, მადლობა, მე ვარ მანსურ ყალანი ან ვასიკო ყავლაშვილი. ახლა მოელ გემოგებოდა წაგიყვანო სახლჩინა დახდე რაღაც გინდა გააკეთო და შენც ჩვენ ძმაკაცი ხარ გუხარიან რომ ჩამოსულ ხარ სამშობლოსკე და ერთი რომ ჩამოაყე სამშობლოსკე მოა სახლჩი უნახავთ როგორც სამშობლოში წასულიყოთ იგრე გუხარიან და შენაც ძალიან გუხარიან რომ ჩამოსულ ხარ და ყველას ველოდებით ვინც მოიდეს აქ გუხარდება დახვდებით. დიდი მადლობა. მეც ზუსტად ვიცოდი, რომ ესეთი ყურადღება იქნებოდა ჩვენი ქართველების მხრიდან და რა ვიცი, კიდე ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ ყურადღებისთვის. იცოცხლოთ. წავიდეთ ახლა სასტუმრო უნდა მოვძებნო სადმე და მე არა, სასტუმრო არ მოვძებნი, მივალ სახლში. არ მინდა რომ შეგაწუხო. არა, საწუხება არ არის. ძალიან დიდი მადლობა. საცობები აქაც არის, როგორც თეირანში. ხო. თეირანში მაგარი საცობები. დიახ, აქაც არის, მაგრამ თეირანში უფრო. მოვედით მეგობრებო უბანში, სადაც ბატონი ვასიკო ცხოვრობს და აი ნახეთ როგორ სუფთად და მოწესრიგებული არის ყველაფერი და თან დღეს დასვენების დღე არის და ამიტომ საცობებიც არ არის და არც ბევრი მანქანები არ დადის ქუჩაში. მოვედით სახლში მეგობრებო და ეხლა ვარ სტუმრად ბატონ ვასიკოსთან და ქალბატონ მანანასთან და აუცილებლად კარგად გაგაცნობთ მოკლედ ყველაფერს და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით მოკლედ რა. მოკლედ აი ესეთი სტუმარ მასპინძლობა იციან ირანში. ეს შავი ცუში არის ახლა ქართულად დავისახელე არ ვიცი რა გითხრა. ესე მუს გააგრილებს. მოკლედ მეგობრებო გზაში რაღაცებს ვაპარაკობდით ირანის შესახებ და თქვენს გაგიზიარებთ ახლა რაღაც პატარა ინფორმაციას. ჩვენ 1614-დან 1617-დანამდე პირველ შაჰ-აბასმა საქართველოდან გარდააიყვანა ბევრი ქართველი ირანში, იქ კახეთში რომ ომი დაიწყო და კახეთი გაანაცრა და ის ქართველები რომ
ტანჯითა და ხმალით და ძალით გარდმაასახლყე ირანში ნახო ბევრმაც იმ დროსა ქართველებმა გზაზენ დაეღუპეს დაავარდნენ მოხუცემა ვერ მოვიდეს ბატარემა ვერ მოვიდეს ბევრმა გზაზენა დაეღუპეს და მერე ხო ბოლოს და ბოლოს მაიყვანს ქართველებს ისპაჰანში ქართული ენა თქვენ ბავშვობიდან სწავლობდით? დიახ მე მარტყოფში პრედანში მარტყოფში დავიბადე შობლები აი რა ძალიან საინტერესო რაღაც რომ ფერეიდანში ბევრ სოფელს ქვია ქართული სოფლების სახელები ხო? ყველგან სოფლებს და იმ მინდორის თაგორას იმ ბუნებას იმ ჩვენი მარტყოფის უბანებსა ქართულად გოსწავლეთ და ჩვენ ქართულად ვილაპარაკეთ და ვისწავლეთ სახლში და ყველა იმ დროს ყველანი მეზობლები მეგობრები სკოლაში ბაზარში რომ სადავაც იყნევით ყველანი ქართულად ლაპარაკობს ეცა ვარ თქვენთან ხელსაყრელი დიდი მადლობა ერთმა ბარაკა მისცეს შენ სიცოცხლეს მადლობა ძალიან საინტერესო ისტორია არის მოკლედ და ძალიან ბევრ ქართველს აინტერესებს და ძალიან ბევრმა არ იცის ეს ისტორია რომ ბევრი ქართველი ცხოვრობს და როგორ ცხოვრობენ და როგორ ამდენი საუკუნეები ესე ინარჩუნებენ ქართულ ენასაც და აქ თქვენ სახლია და რომელ სახლშიც რო ფერედანში ან ქართველი სახლში წახიდვე შენ ქართველი ხარ ისიც ქართველია და ჩვენ პატივს აღწევთ და გუგუხარდება ერთი იმ საკითხსაც რო შევეყოთ მანქანაში კი ვილაპარაკეთ უკვე ირანში თვითონ ირანში ცხოვრება ხო აი რამდენად რთული არის აი დღევანდელი აი ირანში ადრე უფრო ადვილი იყო ცხოვრება ზოგადად ვიცი რომ შაჰის დროს ბევრად უკეთესი იყო ჩვენ იმ ადრე ჩვენი შაჰი ან მეფე რო იყო იქ იმ დროზე ყველაფერი კარგად კეთდებოდა საქმეები სამსახური სიცოცხლე ქალაქები გზები ქარხანები ყველაფერი კარგად შენდებოდა ხალხიც დაკმაყოფილი იყო და ძალიან კარგი იყო აი ესე ცოტა წავიხემსებთ ახლა და მე გავაგრძელებ გზას ეს რა არის ამაგარი კარტოფელი ზეთი კერცხი და სულელები და ხახვი ემრიენია შეგეროს და ჩაი ირანში ძალიან უყვართ ხო? ძალიან ჩაი ყოველთვის სახლებში შეხვალ ჩაი დადგმული არის და მზადია აი ბატონ მერაბთანაც რო ვიყავი ახლა სულ ჩაისვავს ვაკითხვა ბატონ მე ჩვენ გამოვისეირნე ქალაქში მინდა რომ ეს ქალაქი კარგად დავათვალიერო იმიტომ რომ როგორც ვიცი ამ ქალაქში თან ბევრი ქართველი ცხოვრობს და თან ბევრი საინტერესო სანახაობა არის ეს არის ერთ-ერთი ხიდი რომელიც შაჰ-აბასის დროს აშენდა და ახლა წავალთ და ამაზე ძველ ხიდს ვნახავთ კიდე რომელიც გაგიკვირდებათ მაგრამ ქართველების აშენებულია სამწუხაროდ როგორც აღმოჩნდა ეს მდინარე უკვე დაშრა და წყალი აღარ არის ხოლმე პერიოდულად გაზაფხულობით არის ხოლმე შედარებით ცოტა თუ მოვა წყალი ისე თორემ როგორც ასეთი მდინარე უკვე დამშრალი არის მაშინდელ არქიტექტურას რაც გამოარჩევს არის აი ეს თაღები ზუსტად და აი ეს თაღები არის მთლიანი ხიდი წარმოიდგინეთ და საღამოობით აი ესე იკრიბებიან აქ ღერიან ერთობიან ისვენებენ არ ვიცი მოკლედ აი ესეთი სიტუაცია ახეთ რა ლამაზია აქაურობა ესეთი ლამაზი ხიდები არის ქალაქ ისპაანში მოკლედ მეგობრებო ეს არის ხააჯუს ხიდი ალბათ სწორად ვამბობ ხააჯუს ხიდი უნდილაძეების ხიდი სხვა არის აი ეს ქართველების აშენებული რო არის და იქაც ეხლა წავალთ და გაჩვენებთ
ქალაქი ისპაანი, როგორც თეირანი, საკმაოდ მოწესრიგებული არის, რა ვიცი, ან მე გაკვირვებული ვარ, დარწმუნებული ვარ, ეხლა ბევრი თქვენთაგანის არ ელოდებოდა თუ ირანი ესეთი სუფთა და მოწესრიგებული იქნებოდა. მოვედი მეგობრებო, ეს არის ისპაანში ერთ-ერთი მთავარი სანახაობა და არა მარტო ისპაანში, ეს ხიდი მთელ ირანში ძალიან კარგად არის ცნობილი. ეს ხიდი აშენდა 1602 წელს და აშენა შაჰაბას პირველმა და არც მეტი არც ნაკლები გაგიკვირდებათ, მაგრამ ამ ყველაფრის დამპროექტებელი და ამშენებლები იყვნენ ქართველი ძმები უნდილაძეები. ამ ხიდის სიგრძე არის 300 მეტრი, ხოლო სიგანე 14 მეტრი. და რა თქმა უნდა გამოირჩევა თავისი ამ ულამაზესი არქიტექტურით და საუკუნეების განმავლობაში თქვენ თვითონაც კარგად ხედავთ ეხლა როგორ კარგად შენარჩუნდა და შემოინახა. მივიდეთ ეხლა და ახლოდანაც დავათვალიეროთ. აი მეგობრებო, ესეც ქართული ასოები, ბ. აი თუ დააკვირდებით, ყველა ქვაზე არის ესე სახელის პირველი ასო დაწერილი. ხო. აი ეს ბევრი ასო გაფუჭებული არის წყლის გამო, აქ წყალი რო გადიოდა, აი ეს ასოები ესე გააფუჭა და ისე კარგად აღარ ემჩნევა ყველგან. და ეხლა საინტერესო ინფორმაცია ამ ყველაფერს რატომაც აკეთებდნენ, ეს ქართული ასოები რატომაც აწერია, აქ ვინც მუშაობდნენ ქართველები, თავისი სახელის პირველ ასოს აწერინებდნენ ქვაზე, რომ თუ რამე გაფუჭდებოდა, ზუსტად ეცოდინებოდათ ვინ იყო, ვინ მუშაობდა აქ, რომ მოსულიყო და ეს თავისი ქვა გამოეცვალა ან რა ვიცი, გაეკეთებინა თავიდან. აი ესეთი ჭკვიანი კაცი იყო უნდილაძე მეგობრებო და აი ეს სახელის პირველი ასოს დაწერა კიდე მთავარი მიზანი რაც იყო ამ ყველაფრის. ამით უფრო ადვილად ხდებოდა, ვინ უფრო მეტი იმუშავა და ვისთვის რამდენი უნდა გადაეხადა. რაც უფრო მეტი იქნებოდა მაგალითად თუ, ისე იგი ეს იქნებოდა ვიღაც კონკრეტული ადამიანი, ვინც აწერდა და იმას უფრო მეც გადაუხდიდა და ამითი უფრო იმარტივებდა საქმეს. და რავი, ალბათ სხვებსაც мотивაციას აძლევდა, რომ ნაკლები ეზარმაცათ და უფრო მეტი ემუშავათ. აი ესე მეგობრებო, თითქმის ყველა ქვაზე არის რაღაც ასოვა. ძნელია ყველას გარჩევა, იმიტომ რომ გაფუჭებულია, გადაშლილია, მაგრამ მოკლედ ესეთი საინტერესო რაღაცები ხდება. ეს ნიშნავს ეტონოდა ესე მოა ეხრი. ეს არ ვიცი რა არის. ეს ხიდი ასევე ცნობილია როგორც 33 თაღიანი ხიდი, რადგან აი ზუსტად ეს თაღები არის 33 ამ ხიდში და მოკლედ ყველა მეგრე იცის ეს ხიდი 33 თაღიანი ხიდი, ესე ქვია. აი აქ ახლა თუ დააკვირდებით, ყველგან არის ერთნაირი სიმბოლო და როგორც ჩანს ერთი და იგივე ადამიანი მუშაობდა აქ ამ ყველაფერს. აი ეს არის მეგობრებო უნდილაძე, რომელმაც ეს ხიდი ააშენა და როგორც გავიგე, დიდად თურმე არ უყვართ ირანელებს, როცა იძახიან, რომ ქართველმა ააშენა, რაიმე ქართველის გაკეთებული არის. ამის გამო ზუსტად აი ეს წარწერა, რაც აქ არის, ვინ არის ეს ადამიანი, სადაც უნდა იყოს აღწერილი წესით, მოგლეჯილი არის და რამდენჯერაც არ უნდა გააკეთო, მაინც მოგლიჯავენ. ასე რომ ჩვენ ხომ მაინც ვიცით, რომ ქართველების აშენებულია და ეს ადამიანი არის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი ირანის ისტორიაში. ახლა გადავიდეთ თვითონ ხიდზე. ზემოდანაც ვნახოთ როგორია ეს ყველაფერი. ადრე ამ ხიდზე მანქანებითაც დადიოდნენ თურმე და დაახლოებით 30 წელი არის უკვე რაც დაიკეტა და მარტო ადამიანებს ფეხით შეუძლიათ გადასვლა და სეირნობა. დავიძარით და ჩვენი შემდეგი ლოკაცია იქნება სომხების უბანი. როგორც აღმოჩნდა, სომხებიც საკმაოდ ბევრი ცხოვრობენ ამ ქალაქში და ცალკე უბანი არის ესე სომხების უბანი და მივივალთ ეხა იქაც დავათვალიერებთ როგორ ცხოვრობენ სომხები. აი ეხლა მითხარით თქვენ, ჩემი არხი რო არ გქონდეთ გამოწერილი, როდესმე იფიქრებდით, რომ ირანში ესეთი მოწესრიგებული და სუფთა ქალაქები არის? ხო და ზუსტად ამიტომ ეხლა თუ ამ ვიდეოს ისე უყურებ, რომ არხი არ გაქვს გამოწერილი,
ეხლავე გამოიწერე, რომ შემდეგი ვიდეოები არ გამოგჩეს. აგერ საქართველოს დროშაც არის გამოფენილი. გამოვედი მეგობრებო და კარგი დამღლელი დღის მერე ეხლა დადგა დრო რომ დავაგემონოთ ნამდვილი ირანული პიცა. აი ესე გემრიელად გამოიყურება სხვათა შორის. სოკოც აქვს ზეხვით სხვადასხვა რაღაცეები და გემრიელია სხვათა შორის. აქვე აქვს ფეჩი რომელიც ანუ შეშაზე წვება ეს პიცა მოკლედ რა და საკმაოდ გემრიელია. ხალბატონო ამბობს ხარ რატომ მოსუხარ უბედური ქვეყანაშიო ჩვენ ყველანი უბედურები ვართ. ეგ არ დაიდგება. ძალამაზია რა. დაუბრუნდი მეგობრებო სახლში, ესე გამოიყურება ეს ოთახი დღეს სადაც უნდა დავრჩე და მოკლედ რა, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ქალაქით, ძალიან ლამაზი ქალაქი არის, არ ველოდებოდი. ხვალიდან მეგობრებო იწყება ჩემი ამ მოგზაურობის მთავარი ნაწილი, რისთვისაც საერთოდ გადავწყვიტე აქ ჩამოსვლა და რისთვისაც მინდოდა ირანში მოგზაურობა. ხვალ წავალ ფერეიდანში, არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ, ვიდეოების დავაიქება და ძალიან ბევრი გულები დაუწერეთ კომენტარებში ყველა აი ამ ქართველ ადამიანს, ვინც აი ესე წარმოიდგინეთ როგორ გვერდში მიდგანან და ავიცი აი რამხელა პატივისცემა არის უბრალოდ წარმოიდგინეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ხალხს. წავედი და ხვალ შევხვდებით. დავიძარით ფერეიდნისკენ. კიდევ ერთი ქართველი მეგობრებო, კიდევ ერთი ქართველი შეხვდა სრულიად შემთხვევით აქ როგორც უკვე მიხვდით, ყველას იცნობს ქართველები განსაკუთრებით და ეხლა ამ ადამიანის მამასთან მივდივართ სახლში, აი სრულიად დაუგეგმავად და სპონტანურად მოხდა. როგორც მითხრეს, ძალიან დიდი დამსახურება აქვს ამ ადამიანს აქ ქართველებისთვის ენის შენარჩუნებაში და ასე შემდეგ ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას გავიგებთ ამ ადამიანისგან მოკლედ და ეხლა მივდივართ სახლში ამ ადამიანთან და მე ისევ გავაგრძელებთ გზას ფერეიდნისკენ. ბატონ დავითთან, სადაც ეხლა მოვედი მოკლედ სადარბაზოს შესასვლელში პირველი სიტყვები რა უნდა შეგხვდეს თქვენი აზრით? რა თქმა უნდა დედაენა. ახლა მოველით რეზო დავითაშვილის სახლშინა და ახლა ავალთ შავალთ ოჯახთან გავაცნოთ ბატონ ლევანა და ნახონ ეს ქართველები და თავით სიცოცხლე და აბარა გოკეთებია და რას აკეთებენ ქართველობასთვის. მე ჩამოვედი უკვე ერთი კვირა არის აქეთვარ. ერთი კვირა არის უკვე აქ საქართველოდან ჩამოვედი და მინდა რომ ქართველებს გავაცნო აქაური ქართველები. ვანახო როგორ ცხოვრობენ, როგორ შეინარჩუნეს ამდენი ტრადიციები, ენა, ბევრმა არ იცის და მაგიტომ მინდა რომ ეს ყველაფერი კარგად გავაცნო. თქვენ გააქვთ საქართველოს მოქალაქეობა? მოქალაქეობა გააქვთ თქვენ? საქართველოს. შვილებს და შვილიშვილებს არა. შვილიშვილებსაც, ჩემ შვილებს ყველა იქაც ცხოვრობენ, კი, აქ. ამის შვილებსაც ეკნები ზღდა. კი, ამათაც. მე ხაჩენ რო მაგარნი ვართრო. 400 წელია ჩვენ ენაში გუნახა. ზუსტად ეგ არის მთავარი მიზეზი, მეც რატომაც ჩამოვედი აქ, რომ აი ზუსტად ეგ ისტორია ბევრმა არ იცის და ყველამ უნდა იცოდეს. ბატონო რეზო, თქვენ რომ ამდენს შრომობთ და ამდენს აკეთებთ, საქართველოდან ეგ მაინტერესებს ყველაზე ძალიან. თუ ვინმე გეხმიანებათ, თუ არის რამე გვერდში დგომა ასე შემდეგ საქართველოდან თვითონ. შენ რომ ამდენს რო სწავლობ და მუშაობ. მომსწავლებელი სამყოლია რომ მასწავლო. მიკითხავ და იმას რა ქენა ქართულ ნამდვილ ქართულად. მე დღიან ჩემწარი შეკნე ციგნი. და ეკავ წესები და საქმეები ელეგე ჩემწია საქართველოს გეტყობილი ვარ და მაგრამ მინემდე მეხმარზე მე არ ყოფილა. არ არის ეკიდან ესე იგი არანაირი შე. დახმარება რამე არ ყოფილა ხლა. თქვენ რას გადასცემთ საქართველოში? ქართველებს რას ეტყოდით საქართველოში მცხოვრებს? რას მეტყოდი? სიყვარულს სიტყვის. გამარჯვება ვიყნე და ფირიზი. გამარჯვებული. და წარმატება გქონდეს. თქვენი ფესვები საიდანაა? რომელი სოფლიდან ხართ? არა, კილოს მიხედით ყველაფერი. ეგ შევამჩნიე სხვათა შორის. იმიტომ რომ ფერეიდნებს ბევრს აქვს კახური კილო. და მაგით.
თვითონ ირანელები, აი ადგილობრივები როგორი დამოკიდებულება აქვთ მაგ დროს, აი აქ რო ქართველები ერთად არიან და გვერდში უდგანან ერთმანეთს და ერთმანეთის სიყვარული აქვს. ვერ ეგუებიან რომ დღემდე ქართველებად შეინარჩუნონ. ვერ ეგუებიან რომ შენამორო მე ვარ ქართველი და ვარ საქართველოსი. ანუ თვითკი რომ კი მე ვარ ირანელი, ქართველი იზიდი, ირანელი ხარ, ირანელი ქართველი, ეგეთ რომ არ არსებია და. რა თქმა უნდა. შენ ან ხარ ქართველი, ან ხარ აქაური. ხოდა იმას თუ შენ აღიარებ რომ აქაური ხარ, უკვე აი გენაცვალებ. თუ იტყვის საქართველოს დამად მაგი არ მოწევ. ესე იგი დიდად არ უყვართ. არა. ქართველი ვარ, ქართველი ფერიდანში დაბადებული, ნეტავი ფრთები მქონიყო, ზღვა და წები გადმეარნა, სანამ შენთან მოვიდოდი, ეგრე ვკითხე, მას არ ვხედა. მოვიდოდი. ხელში სანთლები მეჭიროს, სიხარულით, სიყვარულით, აღტაცებით და ღიმილით, მე რომ სამშობლო მენახვა, სანათელი, საყვარელი, ჩემი წმინდა მიწაწყალი, მონატრული ვარ მე შენი. 400 წელი ხომ გაიარა, 400 წელი, 1000 წელი ხომ გაიაროს. მე შენი ვარ და შენ ჩემი. მე ვაამაყობ შენ სახელზე. სოფლიოში მხოლოდ შენზე, საქართველოს. საჩუქარი ხარ ღმერთისა. სანათელი შენ ხალხისა. 400 წელი ხომ გაიარა, 1000 წელი ხომ გაიაროს. მე შენი ვარ, შენ ჩემი ხარ. საქართველოს საყვარელო, დავითაშვილი რეზო ვარ. 400 წლის მონატრული, ნიგისურებს წარმატებას და ღმერთი იყოს შენ პარვალი. ეს ჩემ ლექსია. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ბოდიშით ცოტა ესე მოულოდნელად რომ გესტუმრეთ. გაიხარეთ. წარმატებები. წავედით, გავაგრძელეთ გზა ფერეიდნისკენ, მეგობრებო, თოვლი არის გამოცხადებული ხვალ და დღეს უნდა მოვასწრო, მოკლედ ასვლა ყველაფრის დათვალიერება, ქართველების გაცნობა და ასე შემდეგ. მოკლედ ეს პატარა საუბარი ჩემთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ემოციური საუბარი იყო და თქვენც კარგად დაინახეთ ალბათ ბატონი რეზოს თვალებში, მოკლედ და გულში რამხელა სიყვარული არის საქართველოსი. რაღაც მომენტში ცრემლები წამოუვიდა, წარმოიდგინეთ ლექს რო კითხულობდა და მეც სიმართლე გითხრათ ძლივ შევიკავე თავი. პატარა შესვენება მოვაწყეთ, გავჩერდით ახლა და შემოვედით უკვე მთებში და აი ესე გამოიყურება აქაურობა, სულ თოვლში არის ყველაფერი და ხვალას თოვლი არის გამოცხადებული. ესე რომ იმედია ხელი არ შეგვეშლება, მაგრამ თავარი ის არის, რომ აი ქართული კავკასიური გენი მაინც ეგ არის, რომ ქართველებმა აქაც კი სადაც ყველაზე დიდი მთები მონახეს, იქ დასახლდნენ. თავიდან ისპანიაში დაუსახლებია შაჰაბას და მე აქეთ გადმოვიდნენ თვითონ თავისინებით ქართველები წამოვიდნენ მოძებნეს ეს ადგილი და აქ დასახლდნენ ამ მთებში აი რო ავალთ ახლა ყველაფერს კარგად განახებთ. და სხვათა შორის კიდე ახლა რისი თქმაც მინდა ეს ვიდეოები ხო ცოტა დაგვიანებით იდება რა თქმა უნდა რომ ჩამოვალ და ავამონტაჟებ და ხოლო აი ვინც ინსტაგრამზე თვალს მადევნებს ძალიან ბევრი საინტერესო სტორები ნახა და არ გამორჩა ძალიან ბევრი რამე რასაც YouTube-ზე ვერ დავდებ. ესეც ქალაქი ფერეიდანი, ირანის პირდაპირ შუაგულში, რომელიც დაახლოებით 90% დასახლებულია ეთნიკურად ქართველები. თავიდან აქ უბრალოდ პატარა სოფელი იყო და დროთა განმავლობაში ნელ-ნელა უკვე დიდ ქალაქად გადაიქცა. აქ არიან იძულებით გადმოსახლებული ქართველები, რომლებიც მე-16 საუკუნეში შაჰაბასმა გადმოასახლა. თავდაპირველად ქართველები დასახლდნენ ქალაქ ისპაანთან ახლოს, მაგრამ რადგან ქალაქ ისპაანში არც თუ ისე სიმშვიდე იყო და ძალიან ბევრი ბრძოლები უწევდათ, ასევე ვერ ეწეოდნენ სოფლის მეურნეობას, გადაწყვიტეს შეეცვალათ თავისი ადგილმდებარეობა და რა თქმა უნდა ქართველებმა ბევრი იარეს და მიაგნეს ყველაზე მაღალმთიანი რეგიონი, რომელიც ნახეს ირანში, იმას და დასახლდნენ აქ. ეს არის ირანში ყველაზე
მაღალი დასახლებული პუნქტი და მდებარეობს ზღვის დონიდან 2500 მეტრზე. ხოლო ზოგადად ირანში დღეის მონაცემებით დაახლოებით 30000 ეთნიკურად ქართველი ცხოვრობს. და მინდა ერთ ძალიან საინტერესო ფაქტს გავუსვა, ხაზი, აქ ქართველები ყოველთვის, როდესაც ერთმანეთს ემშვიდობებიან, ბოლოს სიტყვას ეუბნებიან, ღმერთს ებარებოდნენ. რაც ჩემი აზრით ძალიან რთული იყო მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში ამ ადამიანებს აქ შეენარჩუნებდნენ. ზოგადად ისტორიაში ბევრი ტყუილი არის ხოლმე, როგორც იცით, ბევრი შელამაზებული ფაქტები არის ხოლმე და ძალიან რთული არის ხოლმე ხანდახან გაადგინოს სიმართლე, მაგრამ ეს ყველაფერი არის ის შემთხვევა, როცა ისტორიას შეგიძლია ხელით შეეხო და პირდაპირ დაინახო საკუთარი თვალით, თუ რა შედეგამდე მიიყვანა მოკლედ ამ ომებმა საქართველოს, რომ საქართველოს თავისი ნაწილი მოგლიჯა და გადმოასახლა სადღაც შუაგულ ირანში და ეს ადამიანები წარმოიდგინეთ საუკუნეების განმავლობაში აქ უბრალოდ ესე მშვიდად არ ცხოვრობდნენ, აქ ცალკე ომები ჰქონდათ და ამ ვიდეოში კარგად ნახავთ ყველაფერს. ცალკე ომობდნენ, აქ ცალკე ავღანელებს ებრძოდნენ, ციხესიმაგრეებს აშენებდნენ და ცდილობდნენ საკუთარი ენა არ დაეკარგათ, საკუთარი სარწმუნოება არ დაეკარგათ და დღემდე მოკლედ ამისთვის იბრძვიან და ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. მთელი გზა რომ მოვდიოდი, მოკლედ მაღაზიებზე, მანქანებზე ყველგან ქართული წარწერები იყო. მეგონა რომ საქართველოში ვიყავი, რაც პატარა სოფელში ჩამოვედი. ბატონი ვასიკო კი გავაცანი უკვე ჩემ გამომწერებს, ეხლა თქვენც ორი სიტყვით აი თქვენზეც რომ რავი, რა საქმიანობთ მაგალითად აქ ხალხს ძალიან აინტერესებს აი თქვენი ყოველდღიურობა და თქვენი ცხოვრება. ხო, მე ვარ ლადო სეფიაშვილი, ფერედანში ვცხოვრობ, 40 წლის ვარ. ხო, მე აქ უძრავ ქონების კონსულტანტის ოფისი მაქვს და იმაზე ვმუშაობ. და კიდევ კეთილმოწყობაზე განათლებული ვარ და კიდევ ახლაც ვკითხულობ ენას მეცნიერობას. ერთ-ერთი ამ ახალ ქალაქებში. აკავრობა კარგად იცით უფრო, აი ისტორია. დიახ, ფერედანისა, ხო. ხო, 400 წელია ქართველები აქ ცხოვრობენ და თავიდან ისპანის ერთ-ერთ უბანში იყვნენ და აბასაბადს მე დამოვიდნენ ნაჯაფაბადს, ერთ სხვა ქალაქია ახლო ისპანისა. იმის მერე ფერედანში დასახლდნენ და იმის შემდეგაც ქართველები აქ ცხოვრობენ და ქართულის მასწავლებელიც ვარ მე და ფერედანში ქართულს ენას. მაგ მხრივ კარგად არის ხო ახლა სიტუაცია? ბავშვებმა თქვენმა თაობამ იცის კარგად. ხო, კარგად იციან, ხო, ფერედანში როგორც გითხრათ, რომ კარგად იცავენ ენას და თვითონ საქართველოს ისტორია ესე რაღაცებს სწავლობენ, ხო? ენას სწავლობენ, თავიდან ამბანს სწავლობენ, მერე კითხულობას და იმის მერედაც ისტორიასა, საქართველოს ისტორიას სწავლობენ და თან ეგა ყველაზე ის რომ ამ ხალხის წინაპრებს არავინ ესე თავზე ხელს არ უსმევდა და მოდი გენაცვალე და ქართული ისწავლე და შეინარჩუნე ქართველობაო არავინ არ ეუბნებოდა. ბრძოლით და რა ვიცი სისხლით და ტანჯვით მოვიდნენ აქამდე და დღემდე რა ვიცი კიდე ძალიან ბევრ შრომას დებენ ამ ყველაფერში. რა ვიცი იმედია დაფასდება და დაინახავენ ვინც საჭიროა ისინი. იმედი გაქვს ჩვენც. ჩემთვის ეხა აი სულ მაგას ვამბობ, რომ ეს რაღაც უბრალო ვიდეო არა ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გვსწრობ რა. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ესეთ საამაყო მოგზაურობა იქნება ირანში, ეს მთელი ცხოვრება დამამახსოვრდება. მეგობრებო, სულ რაღაც 9 საათი ვიყავით სახლში შესულები და რა თოვა დაიწყო ნახეთ. დადო უკვე თან. აუ იმედია ხელს არ შეგუშლის, ეხა გავალთ ქალაქს დავათვალიერებთ. გამარჯობა. მადლობა. თავად როგორ ახარ? კარგად იყო. როგორ ახარ? გასიამოვნო, ლევანი მქვია. მე გითხარი ხლ ერთრამე მაიტა შავჭონა. არა გიხო, წოდი და არ ამბობ ჩვენ ბატონო ეკარითა. ნაკრა ნამაი. ზაძუდი ჩამოიტანო და შავწოთ. თორკექი. ეს არის გუგუნაშვილების უბანი.
Salati, Navaha, Kefu, Kaitiha, Tia, Chemisera. Let's have it. Kazozaude ხუბიც ვერავათა. შენ მაგ რაიდოდა? სამწუხაროდ ვერავედით მეგობრებო, ძალიან დიდი თოვლია უკვე, მაგრამ არა უშავს ისე მოგიყვებით ამ ადგილის შესახებ. მეგობრებო, აი ჩემს უკან აი ეს გორა არის თათაშვილის გორა, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს და ჩემზე კარგად რა თქმა უნდა აქ მცხოვრებმა ქართველებმა იციან ამის ისტორია. ადრე ავღანებმა დაეპყრეს ირანში, რამდენი ხანი ირანი და ბრძოლა დაიწყეს ქართველებთან და წამოვიდნენ ფერედნისკენ და იქ ზედ გორაზე ციხესიმაგრები არის, რომ ქართველებს აუშენებიათ იმ ბრძოლასთი და ახლაც არის და სამწუხაროდ არ შეეძლო რომ ავიდეთ ზედ და ხო ქართველებმა იბრძოლეს ავღანებთან და ძალიან კარგად დამარცხეს და ქართველებმა მოიგეს ამ ომში და დააბრუნეს უკან ავღანები. ფაქტიურად ირანიც გადაარჩინეს, ხო? ხო. ასე იყო, ირანის გადაარჩინეს და ქართველების წარმომადგენელი და ის მეომარის ლიდერი ვინც იყო თათაშვილი. ძალიან დიდი სამხედრო იყო და იმის პატივცემად ეს გორას დარქეს თათაშვილის გორა. მოკლედ ქართველები აქ მარტო კი არ დასახლდნენ და აქ თავისი პატარა საქართველო კი არ შექმნეს, ციხესიმაგრეების აშენებაც მოასწრეს და მტერთან ბრძოლაც მოასწრეს და რა ვიცი, საკუთარი თავიც გადაარჩინეს და ირანიც გადაარჩინეს და რა ვიცი. იმედია ამის გამო მადლობას მაინც ვეუბნებიან. ხო. ეს ისტორია არის 350 წელს წინ. ის რაც რო ავღანებმა წამოვიდნენ ფერედანისკენ. გამარჯობა. გიმარჯოსნე, როგორ ახლა? მადლობა, თქვენ როგორ? მადლობა, მადლობა. მეგობრებო, თვითონ ეს ქალაქი ძალიან გავს თელავს მართლა და არ ვიცი, ალბათ ესეც შემთხვევითობა არ არის. ჩაფიქრებული იყო ალბათ წინასწარ, ვინც ააშენა პირველად, ვინც დასახლდა. თელავს ან გავს აქაურობა. არა, ეს კაციც ხო ჩონყენარიღა და ხო და იცი ზოგი კარგი ლაპარაკობს, ზოგი არ ლაპარაკობს და საერთოდ ბევრს ხაინდერია, ბევრ დრო გასულა. იქით ეს ენა შანახულია, დედას ენა შანახულია და ბევრი არაქთენწელია, ამდენწელია. 4 არა ახლო რომ 500 წელი. მე შადო მე 500 საუკუნე არის უკვე. ასე რომ არ ვიცი, საერთოდ ქართული ენა რომ ამ დონეზეც არის შემორჩენილი, ეგეც ძალიან დიდი დამსახურებაა და რავი ხა იმას არავინ არ ითხოვს დარწმუნებული ვარ, რომ გრამატიკულად ვინმე მილაპარაკოს და ესე გამართულად. ეგ საქართველოშიც უჭირს, საქართველოში რო იბადებიან და იზრდებიან. რუსეთებს იწავლიან და ინგლისურადაც ლაპარაკობენ და ალა საქართველოს ენასი კარგი. ეგრე არის, კი, სამწუხაროდ ეგრე არის. გამარჯობა, სასიამოვნოა, სასიამოვნოა. როგორ ახლა? აი ხარ. აიქოს სახელია. სახელია მაღაზიას სახელი აიქო. აიქო. რამეს ნიშნავს? რასა ნიშნავს? აიქო. ბერძნულ ენაში სიყვარული. სიყვარული. აჰა. ასაგებია. აი სახელი. ქართული სტუმართ მასპინძლობა მეგობრებო არასდროს არ გაქრება. რავი, საუკუნეები იქნება. აგერ უბრალოდ მივდიოდით და აი ისი არ გვიშვებენ, ყავალ ვარ დავიოთ მოკლედ რა. საქართველოდან გაუმარჯოს. მადლობა შენ როგორ? წელს საქართველოში იყავი? როგორ მოგეწონა? როგორ მოგეწონა საქართველო? როგორ მოგეწონა? ნამაიკო კარგად იყო, გატარე. თქვენი სახელი? მე ისმაილი. ისმაილი. ქართულადაც რამე ხო არ არის სხვანაირად? ხულად ისმაილი. ისმაილი. საქართველოში ჩამოხვედით ფეხით? კი ბატონო.
ეს როდინდელი ისტორია არის. ერთელი კორონას უკან რა კორონას უკან კორონამდე იყო. მე კორონა შეხდა. ნავადო აშცე და ნავადო ნო სიმბოლური ყორო ის გზა ისე უკან. ის დაბრუნება იყოს ქართველებსაც ის საქართველოს. ერთი მიზანი ვინც სადაც არის დაბრუნდა საქართველოსაც. თქვენ გაქვთ მოქალაქეობა? არა, პირადად. ვერ აიღეთ მაშინ. თანამამულობა მხოლოდ მაგ და რაღაც ბინადრობა არაფერი. მე მარტო მოგზაურობ ზოგადად. მარტო დავდივარ და აქაც მარტო ვარ ჩამოსული. ძალიან კარგი, ძალიან. არავი რაც აქ ვარ მოკლედ რაც მოგზაურობ, ძალიან ბევრი ქართველი მწერს მოკითხვებით და რავი დიდი სიყვარულით და რავი მოკლედ ძალიან დიდი სიყვარულით კითხულობენ ფერეიდნელ ქართველებს რა. რო იცოდეთ. კარგია, მადლობა იმათ. რავი ხა ესე რომ დავდივარ ქუჩაში, ყველგან ქართული წარწერები, გამარჯობა, გაგიმარჯოსა. გონია რომ საქართველოში ვარ. ესე ჩემსავით ხშირად ჩამოდიან ხოლმე ქართველები, ტურისტები. აი ესე მოსანახულები. იქნების ხშირად ჩამოდიან. ეხლა ხშირად ჩამოდიან. ცოტა კორონამ გაისწრიდა და რაღაცები გააკეთა. გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ და გაიხარეთ. აუც თუ რამის თქმა გინდათ აქედან, ბევრი ქართველი ნახავს ამ ვიდეოს და შეგიძლიათ რამე უთხრათ. რაც რა ვიცი, ქართველი სადაც რა არის ხო ეს ან სიამაყე რომ ქართველი და ისი ეს თავარია რომ ქართველი ვართ და ქართველზე ლაპარაკობთ ქართველი ეს ერთად ვიყნეთ ძალა ერთობაში ეს ყველაზე კარგი იქნება. აი ეს არის მეგობრებო, ქალაქი ფერეიდანი. გამარჯობა. მადლობა. გაიხარეთ, თქვენ როგორ ხართ? აი ეს არის მეგობრებო, ქალაქი ფერეიდანი. შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანს მიესალმოთ, გამარჯობა უთხრათ და ისიც მოგესალმებათ და გამარჯობას გეტყვით და ეს ქალაქი არის შუაგულ ირანში, წარმოიდგინეთ. დავდივართ ახლა ქუჩებში და ავი ვეძებთ კიდე ქართველებს. სად არიან? გავიცნობთ. გამარჯობა. რასი, როგორ ახარ? მადლობა, თქვენ როგორ ხართ? ჩამოსვლა. გაიხარეთ, ნოელი, გამოსკი, არა? გამარჯობა. როგორ ახარ გიტი აბაბოდი? მადლობა, თქვენ როგორ ხართ? ესე ერთი კაცებს აკირო ფეხით ჩამოვიდა ისმაილთან და შარამთან. თქვენც ეს. მადლობა ძალიან დიდი, თქვენ როგორ ხართ? მადლობა. როგორ ახართ? როგორ ახარ? მადლობა, თქვენ როგორ ხართ? მამა შვილი. ბატონი იოსელიანი. იოსელიანი. ხო. მე ცხოვრობდით საქართველოში, ხო? ხო, ახლა სადაც ცხოვრობ. და რა პრობლემა შეგექნათ? მე ბინადრობა ჩავაბარე, ის მაგას ნიშნავს რომ მე ქართველი ვარ და ეხლა ფერიდაიში დაიბადე და ისები და იქ უარი მითხრეს. მე-9 ვუხტი მომწეს და მაგის მერე საზღვარზე პრობლემა მქონდა, გავასაჩირვე და სასამართლოში უარი მითხრეს კიდევ და აბა წავედი მევედევნე და ეხლა მევდებიან რომ შენ არ ახარ ქართველი. აი ესე ლამაზად არის განათებული ღამის ფერეიდანი. დავბრუნდით მეგობრებო სახლში, ცოტას მოუწესრიგდები ახლა, თბილად ჩავიცმოთ და ისევ გავდივართ გარეთ. ქართველები შევიკრიბებით, მოკლედ ესე შინაურული წრე გაკეთდება და კიდევ ვილაპარაკებთ და ბევრ საინტერესო ისტორიებს გავუცვლით ერთმანეთს, ასე რომ დიდი მადლობა ვინც ამ ვიდეოს ბოლომდე უყურებთ. მართლა ჩემთვის ძალიან ემოციური და მნიშვნელოვანი ვიდეო არის და არ ვიცი, ალბათ ამ ვიდეოთი მთელი ცხოვრება ვიამაყებ და იმედია თქვენს მოგეწონებათ მოკლედ რა. აგერ მეგობრებო, შევიკრიბეთ ქართველები ერთად და ნაღდი ქართული დასასრული ექნება ამ ვიდეოს. ბატონო ლევან ზანგუგუ ხარ და თქვენი მობრძანება. გაიხარე. ვერავი დააღმართე მეგობრებო და ჩამოვცურდით. აქეთ უკვე გადასავარდნია, როგორც ხედავთ, ცოტა გადავჭით. აი ესეთ ადგილას ჩამოვედით და აი აქეთ უნდა გავაგრძელოთ გზა ახლა. გზაც არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა. და თქვენ ამასობაში რა უნდა გააკეთოთ, გარდა იმისა, რომ არხი გამოიწეროთ და ეს ვიდეო დაალაიქოთ.
აი ესეთ ადგილზე მოვიდეთ მეგობრებო. ეს არის რისი ბაღებია, სადაც მოვიდეთ? ისმაილ დავითანთ ბაღებია. ნუში აქვს აქ თუ? ნუში აქვს, კაკალი აქვს. ახლა მხოლოდ თოვლი აქვს. მოვედით მეგობრებო, აგერ სულ ყველა ქართველები შევიკრიბეთ და დღეს საღამოს დავასრულებთ ნამდვილად როგორც ქართველებს შეეფერებათ ისე. აი, კახური მწვადით და ყველაფრით. აი ქართული საჭმელებიდან სახლში გასაკეთებთ ხოლმე. ეკა ქართული საჭმელებს ხინკალი, ხაჭაპური, ლუბიო, არის შაკაპული, აკეთებთ ხოლმე. ბადრიჯანი. და ისებია ბატონო. ჩაკაპულს რატო არ აკეთებთ? მარტო გასაკეთებთ. ხაშლამა ხო. ხაშაია. აგერ გარეთ წვადები იწובה. ამირა სიმღერა და შინაურობა რამე სოფელი თანდათან უფრო ბინდება ბინდისფერია სოფელი თანდათან უფრო ბინდება ზარის ჩანი სიცოცხლე ჩიტივით გაგიბრინდება ზარის ჩანი სიცოცხლე ჩიტივით გაგიბრინდება ჩვენს ნასახლარზე ოდესღა ბალახი რარი ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგიფრინდება აუსიანამ კერც დოლიანი მტები მეტავმინ მე ვნახო ჩვენზე მოყვები შენზე ამ დოლიან დებჯი როგორ მენატრები როგორ მეტავმინ მე ვნახო შენზე მოყვები შენზე მეტავმინ მე ვნახო შენზე მოყვები შენზე ამ დოლიან დებჯი სვამ და ვერავდრები ამ დოლიან დებჯი როგორ მენატრები როგორ ამ დოლიან დებჯი როგორ მენატრები როგორ მეგობრებო ბატონი ვასიკო ლექსებს ეს და რა ვიცი ახლა უბრალოდ წაიკითხავს მე თქვენ კომენტარებში დაუწერეთ რას ფიქრობთ და თვითონ ნახავს მე მაკლოვებს კახელი მე ვინა ვარ საიდან რატომ ირანში კახელ ქართველი შახ აბასის ხელში მე ვარ ირანში ქართველი ვარ მარად და ყველგან ქართველი კახელი ვარ 400 წლის ფერეიდნელი კახელი საქართველო ჩემ თვალების შენი ნახვის მწყურვალია ჩემო კახეთო აკავრი და იქავ ქართველი ერთგულია თესავ ოცნებებს ფერეიდანის მიწაში ღმერთის წყალობით გამწონდების კახეთში ხორბალ თესავ ფერეიდანის მიწაზე ვიცრემლები 400 წელია შენ გზაზე ხორბალს თესავ გავამწონოთ კაიყანა ღმერთო მაღირზე ჩემი ლამაზ ქვეყანა ვენახს ვამწონებთ რომ დავკრიფოთ ყურძენი შეინარჩუნოთ ვინაობა არ გავაფუჭოთ გენი ღინოს დავლევ და დავლოცავ სამშობლოს გული ისევ ჩამიდგება გულს არ გოშებ მაიჩივლოს ღინოს დავლევ და მოიგონებ კახეთსა ვინ სამშობლოს იმიწყებს არის ის ჯოჯოხეთსა შეწუხებულ ფერეიდნელი შრომობს თავის მიწაზე მეძახის თუ არ მეძახის სამშობლოს დაედებ თვალზე ტაში დოგრა ბიჭო
ამ ვიდეოს ახლა ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება საქართველოსდან. ძალიან ბევრი. რამდენ ფოლოვერი ყავ? დღეის მონაცემებით 22,000. რა ვიცი, იმედია ამ ვიდეოს მერე კიდევ უფრო მეტი გამოიწვევს. 22 მილიონი შეგექნება. მარტყოფიდან მივდივარ თავმზიასკენა სანთლებით. გული მიდუღს და მივდივარ გზაზე ლოცვებით. სანთელი იწვების სინათლე გზასა, ცრემლი მიწასა. თავმზიას ქვა გიამბობს დღესა, დიდი ბრძოლასა. გამაცილა გზაზე, მანიშნა წადი ამაღლობას ქვაზე. აბნოილი გულით დავდექი მქვაზე, დავდექი მქვაზე. ფიქრობდი რაზე, ჩემ მიწაწყალზე, პაპების გზაზე. ამაღლობა უცქერს ქალების ქვაფსა. სადაც უფალი ფარევდა დედებსა. იქმე მესმოდა ქალების ხმები. კაშკაშის ხმები, ანტაშის ხმები. ზოგი ტიროდა, ზოგი კივოდა. ზოგი ხმალითა ბრძოლაზე მიდიოდა. დავფიქრდი მათი სიცოცხლე რა იყო. ჩვენ ბედის წერა მითხარ სად გაიყო. ხუმი მახდა აღუნებთან, აფანებთან. დავშორდი წაվել ტენიან ხითანა. მოხუცი მიკივის მობრძანდი ჩემთანა. წაվել იქ პაპას ბახთანა. პაპა ფიქრში და ნერვულობდა ჩემთანა. მალვით კახეთიდან ვაზი გამოიტანეო. ჩუმად ტინებში ბაღი ავაშენეო. მე და შენ ვიცით ეს ვაზი რა ერის. კახეთის სუნი ვაზის წრემს აედის. უფალო შორს ვარ ჩემ მიწაწყალთანა. სიკვდილი მირჩევნია ჩემ მამულთანა. მე რომ მოვკვდები ვაზი ცოცხალია მარტყოფში. საფლავის ქვეშაც სამშობლო არის ჩემ გულში. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩემი ვიდეოდან რაც არის თქვენი სათქმელი, ქართველი ხალხი იქნებიან თუ არ ვიცი, მთავრობა იქნება თუ ვინც იქნება, მათ ყურამდე მივა და რაღაცაში გაიზიარებენ ამ ყველაფერს და გვერდში დაგიდგებიან. ბატონო ამირან. მე ამირანა ვარ გუგუნაშვილი. ფერედნელ ქართველი. მინდა ვთქო რომ ქართველი ვარ, რომ ჩემ სიამაყე ეს არის რომ ქართველი ვარ, ქართველი დაიბადე და ქართველი ვარ. ძალიან მიყვარს სამშობლო, მოდამ მენატრების სამშობლო. აქ თუ ცხოვრობ, ჩემემეთ არ არის, ჩემაზეთ არ არის. უცხო ქვეყანაში ცხოვრობ და მოდამ მენატრებს ჩემ სამშობლო. აქ ტყვად გადმაიყვანეს და აქავ ცხოვრობთ. დედაინაც არ დავკარგეთ, არც დავკარგავთ. არც დედაინას და არც წესებს და არც რა ვიცი, ტრადიციებს და ყველაფერს. არც ჩვენ გენსა და სისხლსა. გამარჯობათ ქართველებო, მე ვარ ვასიკო ყავლაშვილი. 54 წლისა. მეც სურვილი მაქვს ეს რომ პირველად საქართველოს მიყვარს რომ ყოველთვის წარმატებული იყოს და ჩვენ ამაყობდეთ ჩვენი სამშობლოზე და ჩვენი ქართველებზენა. და იმ ქართველებსაც რომ საზღვარგარეთ არიან, ვთხოვ დაბრუნდნენ სამშობლოჩინა და იმ ქართველებსაც რომ აპირებენ საქართველოსდან გავიდნენ, ვთხოვ რომ დარჩენ საქართველოში და ემსახურონ თავიანთ ქვეყანასა. საქართველო არის ბატარა, მაგრამ ძალიან ლამაზი და ოქრორი ამ დედამიწაზე. დარჩით საქართველოში და საქართველო გააკეთეთ. დარჩით საქართველოში და საქართველო გააძლიერეთ. ჩვენ 4 წელს ენა არ დავკარგეთ, ჩვენ 4 წელს გავიძლევით და დღეს ისევ სურვილი ასე გვაქვს, რომ საქართველოში დაუბრუნდეთ, საქართველოში ვიცხოვროთ, საქართველომ გაძლიერდეს, საქართველო იყოს ყოველთვის წინ, მაღლად და თავის დროშა ყოველთვის ყველაზე მაღლად პრიალობდეს და ჩვენ ვიამაყოთ ჩვენი სამშობლოზე. გამარჯობათ, მე ვარ ლადო სეფიაშვილი. ფერედანში ქართულ კურსების მასწავლებელი ვარ და ბოდიში შევეცოდინებ ბატონი ლადოს დამსახურება არის, მოკლედ სრულიად უსასყიდლოდ საერთოდ ყველაფრის გარეშე ძალიან ბევრს აკეთებს, რომ აქ ქართული ენა არ დაიკარგოს და ბავშვები იქნებიან თუ მოკლედ
ძალიან ბევრს აკეთებს, რომ აი ეს ქართული კულტურა, ენა და ტრადიციები შეინარჩუნოს და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა პირადად ჩემგან და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გეტყვით მადლობას. აფე, ჩვენ კი რამე არ გუგკეთიათ. გამარჯობა ქართველებო, გაგიმარჯოს ყველანი რო გუყურებავთ. ბატონო ლევანიჩონის სტუმარია პერედანჩი და ზემობდა ვიგონებთ საქართველოს წესებსა და ტრადიციებსა. ყველაფერი ერთი გოგდა კარგია და ჩვენ სიამაყი გოქრო ქართველები ვართ. დიდი მადლობა მეგობრებო, ვინც ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. ჩემი პირადი სათქმელი რაც არის, ამ ვიდეოთი ვიამაყებ მთელი ცხოვრება. არ ვიცი მეგობრებო, წარმოიდგინეთ თქვენ უბრალოდ რამდენი ტანჯვა, რამდენი წამება, რამდენი ტკივილი გამოიარა აქ ადამიანებმა, რომ დღეს აქ ჩვენ ქართულად გველაპარაკა. ავს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ამისთვის, დღევანდელი დღისთვის და მთელი ამ მოგზაურობისთვის. არ ვიცი, მართლა მგონია რომ სახლში ვარ და საქართველოში ვმოგზაურობ რა. დიდი მადლობა. არხი გამოიწერეთ, ეს ვიდეო დაალაიქეთ და კომენტარები რაც ყველაზე მთავარი არის. ზუსტად ვიცი რომ ეხლა ეს ადამიანები ამ ვიდეოს ელოდებიან და აი კომენტარებიდან შეგიძლიათ თქვენ თქვენი სათქმელი უთხრათ და რას ფიქრობთ და რა ვიცი, მოკლედ თქვენთვის მომინდია ეს ყველაფერი. მე კი ხვალიდან გავაგზავნებ რა თქმა უნდა ირანში მოგზაურობას.